კიდე იმასაც გიტყვით რა ქსელს გავხსნით საქართველოში მოგვიანებით, დროებით. იმდენი მოყვა საჩუქრები. სუპერ, სუპერ, სუპერ იმერი მოტორს ერთადერთი კომპანია არის, ვინც რეალურად ასე ყველაფერს ლამაზად, კარგად შეფუთავს, გააკეთებს. მე ლეოპარდ 3. ახალი ავტომობილია ეხლა ეს. მაგის ფასები სავარაუდოდ იქნება ამ ვიდეოში. ტოპ ვერსია. მაცივარიც აქვს, კამერებიც აქვს, ძალიან მაგარია. შავი სალონით არის შეხედეთ, 25 წლიანი შეხედეთ. ამდენი მოყვა საჩუქრები. ეს რა არის? აჰა, ჩვენი კოვრიკები. შეხედეთ როგორი სილამაზეა. მოდით ეგრევე ჩავდგათ. აჰა, ერთი ჩავაყენე. და ასე ჩავაყენოთ. სუპერ. ბა, აბა წავიდა. აი, ჩავდეთ. ეს. უფ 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 რა კაია. ეს რა არის? ეს არის უკანა, ხო? ვა. ეს მანქანა დაასაჩუქრეს მთლიანად. და ეს ასე. ეგ არის. სილამაზე. სუპერ, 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 სუპერ. აქ რა გვაქვს კიდე? მოდით ვნახოთ. დვორნიკები, ზაპასი. ეს არის მიკროფონი, სიმღერა და ყველაფერი გართობა რომ მოგინდება. თავის ორიგინალ დამტენი. 3.5 კილოვატიანი. ეს დამტენი რამე რო დატენოთ მანქანით, სადმე წახვალთ დასასვენებლად, აი იმას მანქანაში ეს კიდე, რავი, ტელევიზორი შევაერთოთ ან რაღაც კიდე ვენტილიატორი, რაც გვინდა, მუსიკალური ცენტრი და ასე შემდეგ. აი, კიდე როგორი სატენი გვაქვს. 7 კილოვატიანი 220 ვოლტზე. სუპერ! თან ეს არის, ა? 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 სუპერ! წავიდა. ყველაფერი გაკეთებული კარგად არის და მალე გავგზავნი ამ ავტომობილს. ვისაც ავტომობილები დაჭირდება ჩინეთიდან კიდე, იცოდეთ რომ იმერი მოტორს ერთადერთი კომპანია არის, ვინც რეალურად ასე ყველაფერს ლამაზად, კარგად შეფუთავს, გააკეთებს. მეორადებში ხო ვაფშე პრობლემა არა გვაქვს. დანარჩენ რაღაცეებში კიდე და კიდე იმასაც გიტყვით რა ქსელს გავხსნით საქართველოში მოგვიანებით, დროებით.